თურმე რა ხდება ხო? თურმე მართლმზე არ მოგძახსნი ბატლ პასი საერთოდ. არც კი შევხებივარ. პირველი თაიერიც კი არა მიღია. Ну, ფასიანი არც მაქვს ნაკელი და არ ვაპირებ. ამიტომ მართლმზე რო გავაკეთე, მაგრამ ნახოთ, ტარას გახსნა გვინდა. ამ ეტაპებზეა ესე კაუნტი, რომ ტარა არის გასახსნელი მითიკ ბრაულერი. Ну, ნახოთ, იქნებ დავარდეს ესეთი რაღაცები, რაც დამეხმარება გახსნაში. აჰა, 1000 არის უკვე, 900 გჭირდება. ეპიკზე არის შანსი რომ 100 დავარდეს, ხო, თუ ორსები და მითიკზე კიდე არის შანსი რომ 500 კრედიტი დააგდოს. აბა, არაფერი, 100 პაუერი არა, 100 კრედიტები გვინდა რა. იმისი მეთქვი, რომ კრედიტი აა, იმას დაეჭირა, მეთქი აქ დავარდება, მეთქი აქ დავარდა თქო. ახაც რა იყოს? არა. იგი კიდე გადაიჭირა, გადამოიჭირა საით კრედიტების ამბავ. 1000, 100. 700 მჩება. ხო რა გადავ ძალიან ახლოს რა ტარასთან. ტარა, რა მოდი ბარემა? ბარემ აკა უარდ ბარემ ტარა და რო გამოიხედო? ბარემ ისეთი რეაქცია იმეს კონია ლეგენდარზე. ყველა ვო. დალაიქეთ რა. პირველს უნახეთ ესეთი რეაქცია მსოფლიოში ლეგენდარზე. ვალაიქებთ ყველა. ორჩი. ხოლოდ უბრალოდ მთანა შეესლებინი. ესეთი რეაქციების ნახვა. მეგაპინი დააგდე ამას. ჩო. უნდა გამოვისო რას დავაგდებს. აქენი დავარდება ეპიკური პინი. კოლტზე აი პიუ პიუს უამბობს, აი ეგ პინი დავარდება კოლტის. ნახე თუ ეგ არა ეპიკური პინი ყველა ვარიანტში. ვაუ! ოუ! არა ბარო ბუკ სკინი დავაგდე. ეს გი. ვაუ! ვა რა მაგარი სკინია. რა ღირს ისე არ გიტყვი? კაი. როკი, უუ, სი. როკი მაგარია ძმო. ის მისი არა გვაქვს? სამი მოგება? პლეი გეინი. და სადა? ოუ, სადაც გინდა. სოლოში? ჯემგრაფში? ყველგან. ყველგან გვაქვს მისია. ტოპი ესკეიპის მისები რატო არ არის? ათაში ერთხელოა მაგიტო, შეიძლება ეგრე იყოს. ოპა, რაღაცა გვაქვს უფასოდ. რაღაცა გვაქვს უფასოდ. სასწაული უბრალოდ. ნახოთ აბა რა. ათი პაუერი პოინტი. კაი, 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 კაი. აქ აქ რა გვაქვს? აჰა. ოპა. შეიძლება ხო იცი შენ? 100 ცალის მომატება შეიძლება. ოპა, აი აქ უკვე რაღაცა პატარა პატარა იმედები გამომიჩნდა იმის რომ ეგ სტარდროპი გავხსნა. აი აქ უკვე პატარა რაღაცა არის. Let's go. ახალი სკინი მაქვს, აი წით. გამატარეთ. მოდის ბროკი მობილი. ოპა. ეს არის რაღაცა შარკ რაკეტებს ისურით. სვიგენ რაკეტები. ჰე, გამო, პრიმო, გამო. რამდენი ხანი გელოდოთ? აჰა. აჰა, ძმო, გამოვიდე კაცი. მართალი ხარ, დიდი ხანი მელოდებიო და გამო. ო, არა! ვერ გაგიტოვალე სადიქმელოდი რა. მაგარი. მეო, ეგ ხო გაგიტოვალე სამაგიერო. კოლტი მიდი, ოპა, მეთქი ყველა საათილებს ხო? პროფესიონალი კოლტი ერთ მაინც გაარტა. სრიესულ კოფთან მაგ საქმე. ოპა. ოპა. ვაიმე, ვაიმე, რა სოკეთებ, კაპიტანი. ეე, ატომცე. კაი, შენ იქნები მან. ეე, ყველაფერი აიცილო. რა სოკეთებ, ვინ არიან? ვინ არის ესეთი პროფესიონალები? აჰ! მელოდი რატო განადგურებს ესე მარტივად? მე გადავები? უბრალოდ გარბის და მაგით გვეთამაშება. შიშარა პლეის მე თამაშები. შიშარა ხარ.
ჩონ კოლტ რა ფუქსენი ეგ რაღაცა ამდენი ხანი მელოდი ძლივს უბრალოდ რამდენჯერ უნდა გაქცეულიყო უბრალოდ აღარ ვიცი რა აღარ ვიცი ამდენი გაქცევები როგორ შეიძლება აუ ყველა მე მოხსენი ვისაც რაღაცა ჯემთან შეხები ეს ნახე შვიდი დიმალება თელი ცხოვრება ის ზედა ერთი მაინც აიღე რა ფშიშარა ბიჭო აუ რა ფშიშარა იქით რომელთ ასულიყო და აიღო და აჟე ისინია მაგრად გაი ისინი კაი ფშიშრები არიან ეგ გაგვიმართლა მაგაში კოლტ ოი მი კოლტ გაიგეს რო არსებობ კოლტი მაგარი პროფესიონალია. ნაინა და ყაქის. კოლტ არა, კოლტ რასაკეთე. წინგედო ჯემი იმაზე აწახვედი და ეხლა წახვედი. ეგარი. კონდე შენი იყოს. რა გონი იმასო ბევრი ჯემი აქვს. კაია, კაია, ეგონს. ეგარ, უმარტივესა, ჯემები მიუყარეთ. ეგონარ, ოპა, ჩვენ მოვიგეთო. ამავდროულად. ვინ მოიგეთ, მე მოვიგე. ოპა, შენ უბრალოდ გამოიტანით მისიებიც. აბა. თქვენი ასეთ ლეგენდარი მიღირსება? და რატომ? აი პასუხს ოდა წერ, მე ღირსება თუ არა? რატომ მიაწერე? დავიდე. ანუ არ ხარ ვიდეოში კიდევ სხვა გახსნებიდან რა, ანუ ხო ვიღირსა უკვე. აი მე ეხა აი ბოლომდე მიღირსება კიდე? აი გვაინტერესებს უბრალოდ თქვენი აზრი. ხოლო დაზერ. არაფერი. ხოლო დაზერ. ალბათ სუპერ ევროპისთვის. ბრუკ რა უქნა ეხა შენი მისია კიდე მაქვს? აიგ მითხარი რა. კი, კიდე გაქო. წავიჩე ოსმი. ნება, გამოიჭანეთ ბროკ. აუ რა ცოტა დააკდა. ჰე ბროკ, ეხლა მაინც ხო შესრულდა. აბორო, აბორო. უკასკი აშსრულდა. კაი, ბროკი, რადგან უა, ბულზე გქონ რაღაც მისია რა, მისია ბო? ხუთი მოგება? მე კადავები ბულზე რა უნდა ხუთი მოგებას. იცი ჯემგრაფში თუ კიდე მიჭირდება რამე მისია, არ ვიცი, მაგრამ რავი იყოს, პირველი ხელი იყოს. წავიდა, როგორ მოვიგოთ ბულით უცებ. მიდი ვარ წინ აქ. აი ესე მიდი ვარ, მიდი ვარ, კიდეს ეფარებით. შენ გაგუხვევთ და მიდი ვარ პირდაპირ დინამაიკის, ეს ყველაზე სუსტ არსებაზე, რასაც დავინახავთ მოწინააღმდეგე გუნდში. მიდი ვარ, აი ესე მოკლავთ და ხრევით. ეს არავის, მიგიშინეთ, ყველაფერი გაცრული არის თავისუფლად. იგივენაირად ვაკეთებთ. ძგები ამბუშში გავდივართ, ვიღებ მარჯვენა მხარეს. და უკვე აი ესეთ რაღაცს ვაკეთებთ. ფაქტიურად ისევ დინამაიკზე წავედით რა. როგორც ხედავთ ამ შემთხვევაში ორი კაცი გავანადგურეთ. შემდეგი სტრატეგია. მესამე გაჩენის მომენტი. იგივენაირად ისევ ამბუშკებში გავდივართ, მარჯვნივ უხევთ და ისევ დინამაიკზე ვაკეთებთ კონცენტრაციას. დინამაიკის სკენი არის მთავარი რა ვიარ. ყველაზე სუსტი წერტილის სკენი გავუხვით ხოლმე რა. ანუ ეს ყველაფერი ბოლოს გამარჯვებასთან მეკიყოთ. თუ გეშინეთ, ისევ და ისევ. შევდივართ ამ ბუჩის სკენ. სუსტი წერტილი ამ შემთხვევაში ვინ იყო? როზა. აქვე დინამაიკი ისე აკვავს. აი ესე, აქედან. აი ესე რა მოვაკეთებ. აი გარი. ნუ მარტივია როგორც ითხარით. ეხლა რა ხდება? Ну, ჯემები გვაქვს, შეგვიძლია უკან დავიხიოთ, შეგვიძლია ცოტა წინ წავიდეთ. Ну, აი ჩემიანები ცოდნო წინ ცდილობენ წასვლას, ცოტა უკან ცოტა წინ. აი ეს თვარიანჩი რომ ვერ მიხვდე ის მოწინააღმდეგე რა ხდება? რო გვიტევს, არ გვიტევს, რა ეტაპზე არიან, რო ვერ დაამოყოლოს მოწინააღმდეგე. და როცა უკვე მთლიანად ჩვენი იქნება. ან დიდი რაფერია ბულზე გასაკეთებელია ლუარტ, აი დავდგებით ახლა. და ვсё, მორჩება ამით. დინამაიკი აღარ არის, კედლები არის, მოგება ჩვენია. აი ეს დინამაიკი აგვაფეთქებს, გაუხარდება და მოგებული ვიქნებით. ეს მარტივი პატარა ტუტორიალი, როგორ უნდა მოვიგოთ ბულით. აი ჩვენი ჯემგრაფში აღარ მქონი მისია, როგორც შევამჩნი, იმიტომ რომ აფერია მომიმაცა და ყველაფერი უკვე თითქოს და რაფერი არ მომცეს. უ არ არის ძმაო მისი, თქვი რა.
ახაზე მიშვებ იჟივი. Ну, булзе соло шоуნს ат შეიძლება. როგორც დაინახეთ ამ პროფესიაშიც. გამოცდილი ვარ შესაბერისად ამ ვითარებასა და ამ მომენტებში შემიძლია თავისუფლად გავართვა თავი. დათხარც გაიგოთ როგორ ხდება ეს ყველაფერი. თავჯეკ ვიდეოს ეხავე. ჯერ გავხსნათ ეს ლეგენდარი საერდროპი. იქნებოდა რო არ გამიხსნა. ამოდინე წუთის წინ. ეხა გაჩვენებთ როგორ მოიგოთ ბულით solo showdown. აქაც მარტივი არის. ფაქტიურად იგივე ხერხებია. თავური ყოჯერდეთ იმის, რომ ბულთან ახლოს თუ გას ვიღაცა. მაგ დროს ბული არ მარცხდება. აი ის უნდა გაიაზროთ. ბულთან ახლოს თუ დღეს ვიღაცა, ბული არ მარცხდება. ჟო. თუ გინდა გამოწერეთ როულში 500. მაგრამ არა მგონია საჭირო იყოს. პროფესიონალები ხართ თქვენს და მარტივად გაიაზრეთ ამ საკითხს. ესე გრავშებით. არავინ არ მოწინამდგე, მიდივარ ჩვენთვის წყნარად, ვიღებთ ყუთებს ორი გასროლით. ყუთებს იღებს ორი გასროლით. მეტი რა გინდა ბედნიერი ცხოვრებისთვის უბრალოდ. ვიღაცა გამოჩნდა. რაღაცა ვითომ გვეშინია მაგის რა, ვაიმე, არ მოვიდეს არმცემოს, აი ესეთი თამაში თუნა ვითამაშდო, ვაიმე, მაკლავენ, უცებ ვიღაცა სხვა მოვა, შევჭამთ. მარტივად რა. აი ესე თავი ესეთ მომენტებში შემთხვევით სუპერს არ დაგიჭერთ როგორც მე. ვიფიქრე ბულის solo showdown-ის გაკეთების ხარ ჩავატარებ ხო, მაგრამ მასიური თხოვნები წერილები ვიღე, დაახლოებით მილიონი და გადავწყვიტე რომ იგივე გამეკეთებინა, მეშვენებინა ზუსტად რა და როგორ არის რა. სპაიკი მოდის როგორც ხედავთ, დაბლა ვიღაცა შორიდან ისვრის, ეს ყველაფერი გჭირდება. ბროკი ნახეთ. აღარა ბროკი, როგორც ხედავთ. Spike-ი საშიში არის, საკმაოდ საშიში ბრავლერია. შეგვიძლია ეს კუთხე ვითამაშოთ და იქ შევჭამოთ აი ესეთ მომენტში. მარტივად, ანუ კუთხეები დაუჭირეთ თავი. ესეთი თავი რაღაც კიდე აი ეს დაგვემატა. გავანოთ გორეთ ხუთი ისევ სამი ცალი გვაქვს. აი აქ ნახეთ რა ხდება. დინამიკი იღებს ხუთს, ხო? ცოტა ჩამოვიწევით. აი ეკენან წავალთ. და პირდაპირ მივედით ხუთთან. აქ მაიკია კიდე რაღაცა, მაიკები იცით რომ მარტივი მოსახსნელია ბულისგან. ეს ძინა გაკვეთილი ვიდანს, კარგად ამახსოვრეთ. დინამიკი რა შეება, რა თქმა უნდა, სუპერი ჩემს წინ წამოვა, მაგრამ რა სუპერიც არ უნდა მესროლოს, ვინაც არ უნდა მესროლოს, ვერავი ვერაფერს გვიზავს, ამიტომაც გამოვიბიორთ უბრალოდ ეხლა ეს სიტუაცია, რადგან სიცოცხლე არ გქონდა რა, თორე რა პრობლემა. ეხლა როგორ მივიდეთ მაიკთან ახლოს? Ну, რა თქმა უნდა, კედლებთან თუ არის მაიკი, ფაქტიურად შეუძლებელი ახლოს მისვლა. ეხლა ნახეთ, აი აქ მოტრიალებით და უცებ მარჯვინ წავალ. აი ესეთი ერთი ავაცილებინეთ. აჰა, ესეც ავაცილებინეთ. ეხლა მივდივართ პირდაპირ სახეს და მაიკის სახისკენ მივდივართ გიჟივით. ვეჯახებით, ავცილებთ, ავეჯახოთ მაიკს და აი ესე თვითონ მაიკი თვითონ მიგიყვანს თავის თავთან, როგორც შემიშნეთ. ეხლა ხედავთ, რადგან თავისუფლე ყვა გამოიქეზით პრიმოს, მაგრამ პრიმო რეალ ჩვენთვის პრობლემა არ არის და უკან უბრუნდებით, თოცა სიოცხლის პრობლემები აღარ გვაქვს. ამ მომენტში უკვე ის ხდება, რომ პრიმო იგი გაგვების. ეხლა კიდევ შემდეგი რთული მომენტი არის, როცა შორს როლიდან გიწევს ბულის მისვლა. თუ სუპერი გაგდა გაჩეტის გაგ, ეს ძალიან მარტივი, უბრალოდ გაჩეს აჭერ, კიდე სუპერს აჭერ მიდიხარ და მაგრამ შეიძლება ესე მოხდესო, შორს როლი თვითონ მოვიდეს თქვენთან, ესეც არაა გამორიცხული, რანკებს გააჩნია. აი ეს შემთხვევაში პრიმო გაგვერბის ყოველჯერზე. ამ შემთხვევაში ეს კედელი, აი ეს ასაც უმიზნებ. საკმაოდ პრობლემატური იქნება ეს კედლის პრობლემატური იქნება, ამიტომაც ისე ვქნათ, რომ რამოდენიმე კედლის პრობლემა სამომავლოდ მოვიგაროთ. აი ესეთი რაღაცით და ანუ ერთი გასროლით რამოდენიმე კედელი გავანადგურეთ, მოგება ჩვენია. აი ესეთი ტუტორიალი პატარა ბოლი როგორ მოვიგოთ solo showdown. შენიერი შესაძლებლობა გვაქვს ეს ყველაფერი გავწესოთ ქროუზე, როგორ ვითამაშოთ ქროუსთან. ქროუს ვერ მოუგებთ და აი მოიცა. лайки. Опать. Карари? Хадау ერთი დაკდა. აი მისმის супер гениальный гиджоба. Давайте тара. Тискмис. Тайгари. Кай, ეს ერთი. Машин ეს ეგარი. Супер, я бы я убить дурыба. Ведь легендарь я давал тебе, да?